2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ორი თვე რჩება და მოქალაქეთა ნაწილს აინტერესებს თუ როგორ შეიძლება გადაამოწმონ საკუთარი თავი საარჩევნო სიებში. თელავის მე-17 საოლქო საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ დაინტერესებულ ადამიანებს სიებში თავის გადამოწმება ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებ-გვერდზე შეუძლიათ. მათ კი, ვისაც ინტერნეტთან წვდომა არ აქვს, სიაში კორექტირების შესატანად საოლქო საარჩევნო კომისიებს უნდა მიმართონ. Მოქალაქე შეუძლია საკუთარი დოკუმენტის პირადი ნომრით და ასევე გვარით გადაამოწმოს, რომელ უბანზე უნდა მისცეს ხმა, სადმე წყობა უბანი და რომელ კონკრეტულ მაჟორიტარული ოლქის, რომელი ოლქის უბანზე არის ის ამომრჩეველი. თუ რაიმე კონკრეტული შეცდომა, რაიმე კონკრეტული ხარვეზია შეუძლია მიმართოს საოლქო საარჩევნო კომისიას და ამ შემთხვევაში მისი გარკვეული საკითხი დამუშავდება და იქნება გადაჭრილი ის პრობლემა, თუ რაიმე ხასიათის პრობლემა არსებობს.